2025 წლამდე სარეაბილიტაციო გამოჯანსაღებელ ცენტრებს ახალი მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ. Რა კრიტერიუმებით შემოწმდება ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან შესაბამისი დაწესებულებები, მთავრობამ მაცნეზე 15 ივლისს გამოაქვეყნა. მომავალი წლიდან პროფილური ცენტრებისადმი გაწერილ მოთხოვნებშია რენტგენოლოგიური სერვისის, ულტრაბგერითი გამოკვლევის და ლაბორატორიული მომსახურების ქონის ვალდებულება. Რამდენიმე თვეში კომპანიები, რომლებიც მომხმარებლებს სარეაბილიტაციო სერვისებს თავაზობენ, ვალდებულები იქნებიან სულ მცირე 1 და არანაკლებ 12 კვადრატული მეტრის სივრცე ჰქონდეთ. გაუმჯობესებული სტანდარტის სერვისის ხარისხის ზრდის მოლოდინს აჩენს დავით ვაშაძის ფიტობალნოთერაპიის ცენტრის დამფუძნებელში. ოპტიმისტური განწყობის ფონზე ირმა დაუშვილი ეჭვობს, რომ ინფრასტრუქტურული გადაწყობა დადგენილ ვადებში შესაძლოა ვერ მოესწროს. მოთხოვნაშია დამატებული, რომ ყველა კლინიკაში იყოს ეხოსკოპიური კვლევები და რადიოლოგიური კვლევები, ესეც ნამდვილად მისაღებია, იმიტომ რომ ზოგჯერ პაციენტს გონია, რომ აი დაუშვათ ფიზკულტურული ვარჯიში უნდა ჩაიტაროს რაიმე პრობლემასთან დაკავშირებით და თუ მას შემოწმებული არ აქვს შინაგანი ორგანოები, შეიძლება არასწორად მოხდეს ვარჯიშის დანიშვნა. ვფიქრობ, რომ მოთხოვნები ნორმალურია, უბრალოდ აი აქ არის იქ ფართებზე მოთხოვნა, არ ვიცი ეს რამდენად მოსწრებადი იქნება, ვთქვათ, კლინიკების გადაკეთება აი ამ ფართს თუ ვერ აკმაყოფილებს და ვფიქრობ, რომ ვადის მიცემა შეიძლება გაგრძელდეს. განახლებული მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ სარეაბილიტაციო გამოჯანსაღებელ ცენტრებში დასაქმებულებსაც. დადგენილებით განსაზღვრულია, რომ ცენტრებში სერვისის მიმღებებს ექიმი, ფიზიკური მედიცინის, რეაბილიტაციისა და კუროტოლოგიის სპეციალისტი უნდა ემსახურებოდეს. თბილისის ბალნეოლოგიურის დირექტორი სალომე ყვავილაშვილი პროფესიონალი კადრების მოძიებას ყველაზე რთულად შესასრულებელ მისიად მიიჩნევს. რეგულირებით უნდა გაიფილტროს ბაზარი არაპროფესიონალებისგან. ერთ-ერთ პუნქტში წერია, კურორტოლოგი, რეაბილიტოლოგი უნდა იყოს ამ მიმართულებით. ზოგადად ახალი თაობა რაც მოდის, ამ მიმართულებას სამწუხაროდ არ ირჩევს და სულ ვიძახი, რომ არ დაიკარგოს დარგი ამ მიმართულებით. ახლა ჩვენ შემთხვევაში ყველაზე თვითონ ექიმების მხრივ არ გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ნამდვილად კვალიფიციური კადრი გვაქვს და თვითონ ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად მოვიზიდოთ, გავზარდოთ, ვითაროთ. ეხლა მაგალითად რეზიდენტებს ვეძებდით ჩვენ კურორტოლოგიის მიმართულებით, საქართველოში საერთოდ ვერ ნახეთ. რეგულაციები დადებითად ფასდება კენვოლკერის კლინიკაში. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი, პროფესორი და კლინიკის სამედიცინო დირექტორი ირაკლი ნატროშვილი გვიხსნის, რომ დღეს ინსულტის შემდგომი რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამაში მონაწილეობის წინაპირობა სტაციონარის ქონაა. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ სარეაბილიტაციო ცენტრი ახალ მოთხოვნებს მოერგება, შესაძლოა ამ დათქმის ვალდებულება საჭირო აღარ იყოს, რაც ბაზარზე უფრო მეტ პროვაიდერ კლინიკას გააჩენს. ეხლა მე ვფიქრობ, რომ გამოვა დადგენილება, რომ აღარ არის საჭირო, რომ აუცილებლად კონდეს სტაციონარის ლიცენზია, მაგრამ უნდა დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნები. ანუ კი არა, ამცირებენ პირიქით, იზრდება იმ დაწესებულების რაოდენობა, რომელიც შეიძლება გახდეს ამ პროგრამის პროვაიდერი. ოღონდ აქ ერთი დათქმა არის, რომ იმ დაწესებულებებმა, რომლებიც მომავალში არ არსებობენ და დააპირებენ ამ პროგრამის პროვაიდერობას, ეს მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს. ეს აბსოლუტურად ლეგიტიმურია, იმიტომ რომ გასაგებია, რომ გარკვეულ ის ორგანიზაცია, რომელიც გადაწყვეტს, რომ გახდეს ამ პროგრამის პროვაიდერი, გარკვეული ფინანსური ხარჯები უნდა გაიღოს იმისთვის, რომ კონდეს ადაპტირებული ძველი წერტილი და ჩვენ ხო გვინდა განვითარდეს ქვეყანა და ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ იმ ადამიანებზე ზრუნვა არის, რომელსაც აქვს გარკვეული შეზღუდული შესაძლებლობები. ცენტრების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ახალ რეგულაციებს შესაძლოა თავისი ეფექტი პაციენტების მკურნალობის ხარჯებზე ჰქონდეს. პოტენციურად გაზრდილი ხარჯები სადაზღვო სექტორისგან შესაბამის შეთავაზებებს საჭიროებს. კარგი იქნებოდა ეს სარეაბილიტაციო მიმართულება შესულიყო სადაზღვო სადაზღვევაც ანაზღაურებდეს, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში ეს რეაბილიტაცია ნამდვილად ანაზღაურდება სადაზღვო კომპანიების მიმართ. და ჩვენთან ეს არის სახელმწიფო დაზღვევები, ანაზღაურები მხოლოდ სოციალურად დაუცველი პირების და გარკვეული მოწყადი ჯგუფების მიმართ, მაგრამ კერძო დაზღვევებში ძალიან შეზღუდვით არის ჩადებული, იშვიათ, ასე ვთქვათ, ძალიან ალბათ მაღალ ფასიან პაკეტებშია ჩადებული ეს მომსახურება და კარგი იქნებოდა, თუ ამ მომსახურებას შეიყვანდნენ სადაზღვეობით და აფინანსებდნენ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე პაციენტები რაღაც დონეზე იქნებიან დაცულები.
ახალ მოთხოვნებთან დაკავშირებით უფრო დეტალური შეფასების მოსმენა ჯანდაცვის სამინისტროს განაცხადეთ, თუმცა უშედეგოდ. მიხეილ სარჯველაძის დაქვემდებარებული დეპარტამენტებიდან, მათ შორის სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოსგან, ნახევარ წელში ასამოქმედებელი ახალი სტანდარტების საჭიროებას და დანიშნულებაზე რამდენიმე წუთიანი საუბრისთვის ვერავინ მოიცალა. Მედიისთვის განმარტებებზე უარის მიღმა ჯანდაცვის სამინისტროში ბიზნესთან კონსულტაციებისთვის ვერც დადგენილებაზე მუშაობის და ვერც მისი მიღების შემდეგ მოიცალეს, მათ შორის იმ რეალობაზე, რომელიც 2025 წლის 1 იანვრამდე განახლებული რეგულაციების დაკმაყოფილების შესაძლებლობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს.